ჩემი სახელი არის მიხაილ გოლდმან, ვარ 23 წლის, მუშაობ სამისიციო კომპანიაში, ვარ დირექტორის მოადგილე. რაც მაქვს ახლა ჩემს ცხოვრებაში, ყველაფერი გავაკეთე ჩემი ხელით და ჩემი თავით. როცა გამოვედი პირველად სცენაზე, ჩემთვის ის იყო გამოსვლა იმისთვის, რომ ვანახო ხალხს, რომ შემიძლია რომ ვიმღერო. დღეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ მინდა გამოვიდე საუკეთესო. ფაქტორს პრინციპში. შეიძლება არ მღეროდეს, მაგრამ ის რაც აქ მიხეილმა დაატრიალა, მე მგონი ჯერჯერობით არავის არ დაუტრიალებია მართალი რომ ვთქვა. მე ვთვლი რომ შენ ხარ ის ფაქტორი და თუ შეიძლება დაუჭირეთ ხარი. დავიდეთ მენტორთან, გიორგი გისმენთ. მიხეილ, ერთი მომენტი, რასაც მე ხას გავუსვამდი, შენი დღევანდელი შესრულება, გავდა წინა შესრულებას. აქ პრობლემა შეიძლება გაჩნდეს ისე ვის, რაც სხვა კონკურსანტების შემთხვევაშიც არის ხოლმე, რამდენად გაქვს შენ განვითარების გზა. ის რომ მაყურებელს არ მოაბეზრო თავი, მსგავსი ტიპის სიმღერებით და მსგავსი შესრულებებით. პატარა პრობლემა, აი ეს საკითხი არის, თუმცა არ არის დაუძლეველი ეს საკითხი. დიდი მადლობა. როგორი მომენტია, შეიძლება შენზე ვიღაცა მიფიქროს, რომ როგორი წინაზე იყავი, ეხაც ესეთი ხარ და დიდად პროგრესი შეიძლება არ ჩანდეს. მაგრამ ეს არის არგუმენტი იმისთვის, რომ გადაიყვანო. ფაქტია, რომ ის შეძლო. ის პრივილეგია მაქვს, რომ სკამს არავინ არ მართვეს და ამ სკამზე მყარად ვზივარ. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ოთხივე ჟიურის წევრი შეგრჩება ბოლომდე. დიდი მადლობა, გიორგი. მინიმუმ შუა ორი შეგრჩება. ეხლა კი უნდა გადავიდეთ. პირველი გადაწყვეტილების დრო არის, გიორგი, და მე უნდა კითხო. მიხეილ გოლდმანი პროექტში რჩება თუ მიდის სახლში? მე არ დავიწყებ, რა თქმა უნდა, რომ არ ვიცი რა ვქნა. მე აი ფიქრობ, საერთოდ არ ვფიქრობ, გოლდმანი რა თქმა უნდა რჩება პროექტში. მიხეილ, ვუაცაპ. დაიკავე შენი სკამი და რა თქმა უნდა, მე მინდა გისურვო, რომ ეს სკამი შოუს ბოლომდე შეინარჩუნა. ყველაფერი ხდება, დაზღვეული არავინ არ არის.